რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ბრალდებას უარყოფს სერგეი ლავროვის მოადგილის ალექსანდრ ლუკაშევიჩის მტკიცებით. ამერიკის საგარეო უწყების მიერ გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს და სახელმწიფო მდივანი ლავროვთან დაკავშირებას რამდენჯერმე შეეცადა, სიმართლეს არ შეესაბამება. ლუკაშევიჩის თქმით, ჯონ კერის ადმინისტრაციამ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან დაკავშირება მხოლოდ ერთხელ სცადა, თუმცა ლავროვს აფრიკაში მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა, რის გამოც სატელეფონო საუბარი არ შედგა. საწინააღმდეგო სამტკიცებს ქერის უწყება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მტკიცებით, ქერიმ რუსეთის საგარეო უწყებისგან უარი ორჯერ მიიღო.